ანუ კერსი დამიჟანგდა და ბადით ვიჭერს ტრიქონებს, არ შევწყვეტ ამაზე კრიტიკას და ბოლი ცუდს მოიგონებს. საქმეც იმაში ქანდაკებს, ოლიგარქს რა სურს, მთელი მთავრობა ცინიფშია და ბღუჯით თulis ფულს. არ დაჭირდა ამ სიტყვებზე დიდი ენამჭედრობა, რომ ქვეყანაში დღესაც მეფობს უმუშევრობა. სტუდენტს გზის ფული არ აქვს და აჯარიმებს მერია, პურის ქურდი კი არა, დასაჭერი მერია. ნეტავ გაცოცხლდებოდეს დღეს ლავრენტი ბერია და დახვრიტავდეს ყველას ტყვეით, ვინც სტალინის მტერია. ამდენ სისულელეს ვისმე შოუებში მღერიან, ვისმენ და ვერ ვიჯერებ, ნუ თუ ეს ქართველია. აქ ბოსობას გონიათ რომ რეპში პიონერია და გონიათ ამ ტუტუცებს რომ ქართველი მშტერია, კანონი ერია და ეს არ კანონიერია, არა და ზუსტად ვიცი რომ პოლიციელი მტერია. ჩემი ქვეყანა და ხია ახია თქვენს უკან ხალხია მათ შიათ ხო არა მოვქექავთ ნაგავს მიზანი მხოლოდ ბალანსების და ტოიოტას მართვა ხვალი არის ისევ ხაზზე შენც მიიღე მოკლე ჩართვა და არ თქვათ ავფრინდებით ისევ ზევით. ქვეყანა ვერ აშენდება მარტო ვარდის ქნევით, ოცნების კოშკებს დაკვირდნენ არსად არა შენდა, მაგრამ ამას ვერ უყურებს მარტო ქართლის დედა..